Kutaisi tetri khidis mina rehabilitatsiis shemdeg ukve meored dazianda. Ert-erti panoramuli mina mtlianat dabzarulia. Arsebul mdgomareobas ukve adgilze gaetsno meriis zedamkhedvelobis samsakhuri, sadats atsxadeben rom mina mdzime sagrind ganzrakh aris dazianebuli khamis an dilis periodshi. Meriis zedamkhedvelobis samsakhuris uprosis movaleobis shemsrulebeli Nugzar Khutsiberidze ambobs rom mdzime sagnis kvali minas ashkarat etqoba. Dasuratebuli masalebi გადაეგზავნა პოლიციას და მიმდინარეობს საქმის შესწავლა. მისი თქმით, ხიდზე სამუშაოები დღესვე დაიწყება და რამდენიმე კვირაში მინა შეიცვლება. Ქუთაისის თეთრხიძე დაზიანდა პანორამული მინა, რომელიც ყველა ვარაუდით და წინასწარი შეტყობით დაზიანებულია განზრახ, რადგან იქ კვალია რაღაც მძიმე მეტალის საგანია ჩარტყმული. Ეს მინა არის ბრონირებული და საკმაოდ გამძლე და სავარაუდოდ ალბათ გვიან ღამის საათებში ან გამთენიისას მოხდა დაზიანება, იმიტომ რომ ან როგორც წესი ღამის 12 საათამდე ტურისტები და ახალგაზრდობა მოძრაობს, სეირნობს. გადაღებულია, დასურათებულია ჩვენი სამსახურის მხრიდან, ჩვენი კომპეტენციის პარკლებში შედგენილია ყველა დოკუმენტური მასალა და გადაიგზავნა პოლიციის შესაბამის განყოფილებაში და დაიწყო მოკვლევა და გამოძიების შემდეგ უკვე ნათელი გახდება საქმის შესახებ უფრო დეტალები გაირკვა. ხილად ადგილობრივ ხელისუფლებაში სულელები არიან. სწორედ ასე ეხმიანებიან თეთრ ხიდზე მინის დაზიანების ფაქტს არასამთავრობო ორგანიზაცია ევროპა ჩვენი სახლია წევრები. მათი განცხადებით სამუშაოები უხარისხოდაა შესრულებული. ამიტომ ხიდზე გადაადგილება მოქალაქეებისთვის უსაფრთხო არა. შესაბამისად ისინი პასუხისმგებლობას ქუთაისის მერიასა და საკრებულოს აკისრებენ. თეთრხიძე ისევე დაზიანდა მინის ნაწილი და ხელისუფლება ისევე იმ პოზაში არის ჩამდგარი, რომ თითქოს აქ არც არაფერი არ ხდება. ჩვენ გქონდა ორი სასამართლო პროცესი, მერიას გქონდა დავა ევროპა ჩვენი სახლიასთან და გიაგოკაძესთან, სადაც გამოხატვის თავისუფლებაზე იყო საუბარი, სადაც ჩვენ სტიკერები გავაკარეთ, მაგრამ ახალ სტიკერებზე არ დგას საქმე და ამ სტიკერების გაკრო არ დგას. დღესაც კი დგას, ამდენად უსაფრთხო არ გადაადგილება. მერის უპასუხისგებლობა, ქუთაისის საკრებულოს უპასუხისგებლობა საფრთხის წინაშე აყენებს ამ ქალაქის თითოეულ მაცხოვრებელს, საფრთხის ქვეშ აყენებს ამ ქალაქში ტურისტად ჩამომავალ ნებისმიერ მოქალაქეს, რომელსაც გადაადგილდება ამ ხიძე. პასუხისგებლობა ქალაქის მერის და პასუხისგებლობა აიღოს ქუთაისის საკრებულომ ამ თეთრხიდან დაკავშირებით. მე ვაფრთხილებ მოსახლეობას ამ ხიძე გადამავალ ადამიანებს იქედან იქეთ, აქედან იქეთ, რომ ხიძე სიარული არის საფრთხის შემცველი გარკვეული მომენტების და გამო. და კიდევ ერთხელ მიუთითებ ხელისუფლებას, რომ მიიღო შესაბამისი ზომები, რათა მისი მოქალაქეები, თუნდაც თავიანთი ოჯახის წევრები, თუნდაც სტუმრები, ქალაქის ვიზიტორები დაცული იყოს მათი სიცოცხლის საკუთრება. თეთრი ხიდი 2018 წლის 3 ნოემბერს საზეიმოდ გაიხსნა. თუმცა გახსნიდან ორ დღეში ხიდზე რკინის ფილა ქარმა დააზიანა. მალევე გაიბზარა მინაც. ქუთაისის მერიამ ალმა რუს, რომელმაც ხიდის რეაბილიტაცია განახორციელა, სამუშაოების უხარისხოდ შესრულების გამო ხელშეკრულება შეუწყვიტა. ქეთი გელაშვილი, ტელეკომპანია მეგატივისთვის.